Ღმერთი ასრულებს ამგორო Slay Queen. Რა რეალობა. Crash-ის მფუძველი იყო შეთან რუსთავი. Მოგესალმებით. თქვენ უყურებთ სიტყვის კონას ad hoc-ზე, ან შოუს სიტყვების განმარტებების შესახებ. გვეყოლება ხოლმე ორი სტუმარი. უმეტესად ერთი იქნება მეცნიერი, ხოლმე ორი ინფლუენსერი. შევხედოთ რა გამოვა. Ახლა კი გადავდით უშუალოდ სიტყვების განმარტებებზე. ჩვენი ორი სტუმარი აქ არის. ჩვენი პირველი სტუმარი არის ინფლუენსერი ლიკი გაგნიძე, ხოლო ჩვენი მეორე სტუმარი არის ფილოსოფოსი ზაზა სათირიშვილი. საკმაოდ საინტერესო განმარტებები გამოგივა და ერთგვარი ჯახით შედგება დარწმუნებული ვარ. კონცეფცია შემდეგი არის. ორივე მონაწილე წარმოადგენს სამ-სამ სიტყვას და პირველი სიტყვა წარმოადგენს ლიკი. მოუსმინოთ პირველი რა სიტყვის ლიკი საკმაოდ საინტერესოა. დღესდღეობით ყველაზე აქტუალური ტერმინი არის თინეიჯერებში უფრო მეტად slay და მე მაინტერესებს თქვენი აზრით რას უნდა ნიშნავდეს ან რა კონტექსტში გამოიყენება. Slay ნიშნავს აი პანტა slay. ჩაუშვებს. აი მიუშვებს თავის ნებაზე. ლიკი სწორი განმარტებაა რა სიტყვა? მაგ კონტექსტში არ იყენებენ. აბა მოდი ახსნათ როგორ კონტექსტში იყენებენ და ბევრი ნახოთ ძალიან კარგი. უფრო იყენებენ როგორც მაგარი, cool, ანუ განვითარებული, ძლიერი. ამ ტერმინს ვინ იყენებს? რა კონტექსტში არის აქტუალური და რა დროს გამოიყენება ხოლმე? ძირითადად იყენებენ იმ ადამიანთან, რომელიც თავის საქმეს აკეთებს ძალიან მაგრად და უფრო მეტად ჩემს ვიდეოებზე, TikTok-ზე, როდესაც რაღაცა ისეც ვამბობ, რამე სარკასტულ ხუმრობას, მაშინ წერენ Slay Queen. Да, конечно, что ძალიან მაგარია. ინტონაცია ხო არ აქვს Slay ან მსგავსი სიტყვარი ძაფია? მე ვკითხულობ ინტონაციით. აუცილებლად. Slay Queen. იმედოვნებ. შესაძლოა Slay Queen-ი მომდევნო ფილოსოფიური სერიოზული ტერმინად დამკვიდრდეს. Slay Queen როგორც ძალიან მაგარი ა გარკვეული აზრით მე ესე ვიტყოდი როგორც სამყარო სახსასრული. აი ღმერთი ასრულებს სამყარო Slay Queen. პირველი ტერმინი Slay საკმაოდ სახალისო გამოვიდა, ნახეთ მისი ფილოსოფიური ვარიაციაც და ყველა ყოველას მოგვეწონა რა სტილი კი მოგწონს. მე მაყოფილი ვარ. დამატებები. ძალიან. ზაზა თქვენ რა შემოგთავაზეთ და საკმაოდ საინტერესოა. მე რა უნდა შემოგთავაზოთ? მე რო ზოლი თაობის ადამიანები მოხცებული ფილოსოფოსი სიტყვა ჰერმენევტიკა. ჰერმენევტიკა, ბლიკი გაიგია ეს ტერმინი? არა. რემეს გეუბნები, საერთოდ არ გეუბნება. იყო ესეთი ანტიკური ღმერთი ჰერმესი. რუსას ადამიანები გადაყავდა ამ სამყაროდან იმ სამყაროში. ანუ რა არის ჰერმენევტიკა? მიმდინარეობა ალბათ რელიგიის. გარკვეულად აბსოლუტურად სწორია. ანუ ნებისმიერი ახსნა არის გადასვლა იქიდან აქეთ, აქიდან იქით. ანუ როდესაც ადამიანი გადადის ამ ქვეყნიდან ამ ქვეყანაში, ეს არის ახსნა გარკვეული პოზიციით. ნებისმიერი ახსნა არის ჰერმენევტიკა. ნებისმიერი ახსნა? ხმენები ალბათ. ანუ ეს ერთგვარი გარდასახო ფერისცვალება, რამე მსგავსი ტერმინია. მე ესე ვიტყოდი, რა თქმა უნდა, ნებისმიერი ახსნა არის გარკვეული აზრით ფერისცვალება. ფერისცვალება. აჰა, კი ბატონო. ჩაიჭდა ლიკი ამ ტერმინის რა სიტყვი როგორი არის, რთული არის? მე როგორც რელიგია ისე გავიგე ეს ტერმინი, როგორც ბუდა, ბუდიზმი, ანუ ჰერმესი, ჰერმეტიკა და ასე შემდეგ. რაღაცა კავშირი არის. როდესაც ბუდა გაჩერდა პიკუსის ხესთან და დაიწყო თავისი მედიტაცია. ის გადავიდა არამახაპარინოვანაში, არამედ გადავიდა ნირვანაში. ანუ მან დაინახა რა არის რეალობა და რა რეალობა. საკმაოდ საინტერესო. ნირვანა ეს არის მდგომარეობა, როდესაც შეხარ დასხიოსნებული. და ამ გასხეოსნების პოზიციიდან შეგიძლია დაინახო ობიექტური რეალობა? რეალობა არის, როდესაც არც წარსულში ვართ, არც მომავალში, არც მოგვიანებაში. ჩვენ შეიძლება არ ვიცოდეთ რა რეალობა, მაგრამ სამაგეროდ გვესმის სადავო ჩვენ. ლიკი, აბა როგორ გაიგე ჰერმენევტიკა? შენი სიტყვებით რომ გადმოგვცე რა არის? როგორც ერთ-ერთი რელიგიის მიმდინარეობა. რომელიც ხსნის რას? რომელიც ხსნის ადამიანის იმ ქვეყანაში გარდასვლას, თუ როგორ ვთქვა, ფერისცვალებას. კი ბატონო. გონ მე დაუზუსტებდი, ეს შეიძლება იყოს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თავარი მომენტი ამ სიტყვის არის ის, როგორ გვესმის ჩვენ საკუთარი თავი. მათ შორის შეიძლება იყოს ეს. გონი საკმაოდ საინტერესო პირველი რაუნდი გამოგვივიდა, თან სახალისო იყო, თან საინტერესო იყო, თან შემეცნებით, მე ესე მგონია. მოდი ახლა გადავიდეთ მეორე რაუნდზე, რა იქნება ლიკი მეორე სიტყვა. თქვენი აზრით რას ნიშნავს ინფლუენსერებისთვის for you?
Mesim gonero fori undo nishnovs up to you. Anu rogoz cheninda. Ana sitqva sitqvet diakhmas e itvergneba, magram ra kontekstshi gamoiqeneba. Kargo informatsiul nakats. Ai rogoz cheninda. Nu, informatsiul nakadi sheizleba ki am sitqvastan akhlos iqos. Modi aghsnta momashin sheni ganmertebit ras. A fari aris esegi TikTok platformaze, ara marto TikTokze, aseve aris Instagramze, Facebookze. Masă ștaburat, videos ca vardnaze, am boben foriuze mohta. Anu nici nu sunt pe uria de mine în ahulops. Anu, este ca și snobadi. Snobadi gafta de ea. Mase video. Anu, asta sorep, se zic foriuze tu am. Care e ce zic, da, hlubi, da, să snobadi. Ara uita de ce foriu am azemete agamacni. O să am odată de cartole poete. Izlepe. Ca o TikTok e zaza? Sam zuhru zara. Tu gai cine bate folios niște lovas, mereu albat tu plec argat argat gai. Și aveți de cam vosoro. Ie bătăm. Car, trai cine bate folios situa. Situa ontologia. Adamianis, la cât sort mene bzi anc ce bzi cine bate albat cauşirși. Sort mene bzi de ce bzi șoris. Zan să te joa. Urasne cauşiri anc. Răs ce albat ontologia. Realul rat să vă aparacu ontologia. Ești gulismus Adamianis, la cât să șinegan Comareubas, tamu cât de bun este operele bisadne. Are operele, operele are nu varse cu toalani. O, anu ce ne real urit scobreva. Aici te cam unde ne mese uit cu dură. Rătcu unda, adamienis, tarmut de nebs, cevebs, cmeinas, am dat cargol cauciuli, ontologie este. Ibetana, clica. Babara gai. Rocord ontologia, albat rocord smetiner bisargi, romil șeis avlis, ადამიანის ქცევებს, მოტივებს, მის ყოფიერებას ამ სამყაროში. Მე ასე გავიგე. ფილოსოფია თქვა მეცნიერება არ არის, თუმცა ძალიან ისე გამოიყურება რა, გეუბნება რომ ძალიან სერიოზული რაღაცა. Მაგრამ რეალურად, მაგრამ თქვენასაც ამბობთ, ამას არ ხართ მომდა რეალური კავშირი ქვეყნებთან, წარმოდგენებთან. Ანუ ლიკამ თქვენი აზრით სწორად გაიგო ეს თქვენი გეუბნება. მე მგონი შეგან იცია ყველა ადამიანი არის ჩადებული შინაგანად ფილოსოფია. კი, როგორც კოდი, ეს ერთი. კი, ყველა ადამიანი არის ჩადებული. სამთა ყოფიერებას ყველა ადამიანი შეიძლება. მე შეიძლება არ მეშოდეს ლი, მაგრამ ნებისმიერ ადამიანს ესმის რა არის ყოფიერება. საკმაოდ საინტერესო მეორე რაუნდი გამოგვივიდა, ახლა კი გადავიდეთ დამაგვირგვინებელ მესამე რაუნდზე. ლიკი, რა შემოგთავაზოთ? შემდეგი ტერმინია კრაში. კრაში. თქვენი აზრით რას ნიშნავს კრაში? კრაში მგონია რომ ძალიან კარგი რაღაცა. Arbiți, mă rai, și ne-a dat gonero crash, iar era siharul tău dacă și de bun. Siharul tău. Nu, emoții urat și aici, leba, e obiectiv, ce au destia. Am siharul, mă gram concretul, ert obiect, ce gop, ce în sau bai. Da, crash nici nu, zodesat, arăți ca un zodesat. Totul am moționat. Totul am moționat. Asexual. Logosim era un sacmod, este tatuat tulit de dahun zrulit, el nu era nici naus beu, gata, sa șinar, smogi, sa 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 smogi, Tonit să facem să intereso show de ceași gama gui de verigoare sit hobbies. Și așa cum vom vorbi epizodul, ridim adul bolii ăsta, mă rog să mă obzăm de bistuiesc. Mă rog, bă, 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 bă